ჩვენ ესე იგი ვაპირებთ პირველ რიგში რამდენიმე მიმართულებას. შეიძლება პროგრამა დაწერილა და ჩვენი საზოგადოების ცხოვრების ყველაფერს ეხება, სოციალურ სფეროსაც, ეკონომიკასაც, ჯანდაცვასაც, სოფლის მეურნეობას, კულტურას, სპორტს, ყველაფერს. ეს არასრულყოფილია თავისთავად გესმით და მეორეც ერთი ახლა ბავშვი თუ დღეს ახლა 5 წლის არის და სექტემბერში მიცეს ეს დაზღვევა, ოქტომბერში თუ გახდება 6 წლის იმ წუთში აღებენ და გამოვართმევენ უკან. თუ შენ აღარ გეკუთვნისო ერთში. ეს არანორმალურია რა თქმა უნდა. ეს გამორიცხულია ჩვენ რასაც ვაპირებთ. ეს ყველაფერი დაждდება 800 მილიონი ლარი და ამის საშუალება ბიუჯეტში არის საკმარისად, იმიტომ რომ მთელი ბიუჯეტი არის 8 მილიარდი და ეს მხოლოდ არის 10% იმისა, რაც სჭირდება ჯანდაცვის აი ესე დაზღვევას. და ეს შეეძლოთ მათ ადრეც გაეკეთებინათ, მაგრამ არ აკეთებდნენ, იმიტომ რომ მათთვის მთავარია კონცერტები. შევარდნაძე წასულიყო, გვინდოდა ხალხს და ვინც უნდა მოსულიყო და გჯეროდა სააკაშვილისგან. ნაგდაც გჯეროდა. ხო ეგრე იყო, გჯეროდა ნაგდაც. პირველი მე შევედი იგივე და ნაციონალურ მოძრაობაში მე შევედი. აი ახლა დავხევი მას, გაიგი. რაზე იცი დამიჭირეს ხო იცით ყველა, მაგრამ ყოვილად. დამიჭირეს თანს რო კი მომწეს ყაჩაღობადა დამაბრალეს. თან იგივეთი გათიშვა მოაწყეს როგორ იცი? ვეღარ იხება თბილისში მოვიგე. ხო და როგორ გაკეთეს ის თქვენიც კარგად. გვარები გადაკიდეს, გვარები. ობგაიძები დაიჭირეს, ხალბეგაშვილი დაიჭირდა. მე უნდა აღიარეო და თან ეს ხალხი მომიგზავნეს, შენ თუ აღიარებო, ემად გამოუშვებ თუ გაიგე და ისეთი კიდე დააგერეს, სათესაუბარო. ახლა შენ არ აღიარეო, იმიტომ მაზიან 14 წელიო, გაიგე და ხედა რამ ხელებს გაკეთეს. 20 კაციან კამერაში ვიყავით 120 კაცი. 13 თვეში მაბანავეს ერთხელ მაბანავეს. და როგორ შეიძლება რომ სააკაშვილს მისცეთ ხმა? აი ხალხო ამოიღეთ ხმა. რომელი სამართალზე ლაპარაკი? წამოდი დოკუმენტაციით მოვიდეს გინდა რუსთავი, გინდა იმედი და გინდა პროკურორი და გენერალური პროკურორი და დამიჯდეს ერთიერე დებატში რომ წერდილებს რომ რაზე ვზივარ გამაგებინეთ, რაზე ვზივარ. ვინ მიშველა? სოფელმა გზა გადაკეტა. რო გამომართლეს მე რა, ერთი გამოშდა ღვთისმიერი, არ ყოფილა მოსამართლეების ღვთისმიერი, გამოშდა გამომართლა და დედაჩემი დაიჭირეს და 700 ლარი უნდა გადაიხადო ჯარიმაო, რომ შენ მოაწყი აქციაო, ხალხმა გზა გადაკეტა. ჩავედი, ჩაუვარდი და 60 წელს დაიყვანეს მე ვიცომ რა, მაინც გადაახდენეს ჯარიმა, არ გადაიხადო ჯარიმა, მაინც გადაახდენეს. ეს არის სატანური მთავრობა, ეს არის ფაშისტებს არ გაუკეთებენ ეგეთები, ესე ეკეთებენ. დაიჯერეთ რა დღეშია ციხის ხალხი, რა დღეში არიან, ამოიღე ხმას კლავენ ცემაში, გაიგე. უნდა რა ვიცი, ებს გაკადრებინები ეგ და ხო და აღიარებინები ხალხს, აი ეგერთი გამოვედი ვარ აღიარებს და ერთი უნდა იცოდეთ ხალხო, გაიგეთ რომ უნდა მივცეთ ყველა ივანიშვილს, ძინა ბიჭო, აძლევდა სკოლებს ფულს, აძლევდა პატრულს ფულს, აძლევდა სამებაში და არ იყო მაშინ რუსული ფული, ახლა გახდა რუსული ფული, რუსეთში შოვა, ახლა გახდა რუსული ფული. გაიგეთ ხალხო, არ არის ეგრე. ახლა რუსული ფული. ხატა ბოდუქს არ ეუბნებია რუსული ფულიო, რატო არ ეუბნებია? არაფერი საშუალება არ აქვს. არც წყალი, არც საძოვარი, არც სასმელი, არც გაზი. აბსოლუტურად. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, ძალიან კარგი საუბარი იყო. თუ ამდელ რამის გაგვიკეთებენ, ძალიან კარგი იქნება. მხარსაც დაუჭერ. დღეს ვაგრძელებთ შეხვედრებს მოსახლეობასთან. მქონდა შეხვედრა იგოეთში, სამთავისში და ეხა ბოჟამში ვართ. ჩვენი სოფელია, ეს აქეთა მხარე არის თბილისი გორის მიმართულების მარჯვენა მხარეს არის ეს სოფლები. მინდა გითხრათ რომ პრობლემები იდენტური არის, არა აქვთ 21 საუკუნე, არა აქვთ სარწყავი წყალი, არა აქვთ სასმელი წყალი, არა აქვთ გაზი, არა აქვთ გზა, სოციალური გაჭირვება პრობლემები ძალიან დიდია. ნახეთ 1-2 ადამიანი 90 წელს მიღწეულია. არც პენსია აქვს, არანაირი დახმარება არ აქვს და ცხოვრობს მარტო. ეხლა წარმოიდგინეთ, როგორ უნდა ამ ადამიანმა იცხოვროს აი რა უკიდურეს გაჭირვებაში.